ჩემო მაყულებებო როდო 666 გადამაშება ჯექპოტი საკეთოს ანუ ვატანი ვაიაფისთვის ჩვენ ახლა დავატრიალოთ შეხედავ ეს ციფრი არის ციფრი მერე ეს ციფრი გახლავთ 46 მაგრამ ხობა მესაი ფანის ციფრი უკვე 6 ეს ციფრი გახლავთ 6 Doctor, the big car left over the sun. Just a mess up with the pony, Dad. What a piece this. A piece this. Twist. Twist. Chai, chai, trap. Treat ready. Almost a yoksi. Yoksi. Almost that treat ready. What's that root ready? Almost that sammy. What a piece twist. What a piece twist. ახალი ამბების ყველას ის გავაქცოთ ყველასთვის გავაქცოთ შუშა ყველამბების ზომბლი ლეა ას ოვას დახსწრე სიც და რომპონუსი შესახებს ყველა პისთვის ჩვენ ეტოვეც გახავთ შაგოებს ყველა ყველა პისთვის გახავთ ყველა პისთვის ყველა პისთვის ყველა Ya, egoistis. Bon, shakwat, kalga, nahun. Thank you for the opportunity. Mogu bashe, uthia, wireless, nahuamis.